ქალბატონ ლამარა, მოგესალმებით საღამომშვიდობის. გამარჯობა. გესმით ხო ჩემი ხმა? არ მესმის ცოტა თქვენი ხმა მეკარგება ბატონო. ჩემი ხმა არ გესმით? თუ როგორ ისმის ჩემი ხმა? დიახ. თქვენი ხმა ჩვენ კარგად გვესმის. კი ბატონო, უბრალოდ უნდა გავიგო რა შეკითხვას დამისვამთ, რომ პასუხი. კი ბატონო, თუ ვერ გაიგებთ, გვანიშნეთ და ჩვენ შევეცდებით რომ გავიმეოროთ. დიახ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ რომ ჩაერთეთ ვიცით ჩვენ ოჯახური მდგომარეობა რის გამოც ფიზიკურად მოსვლა ვერ მოახერხეთ ჩვენ წარმოვადგენთ პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიას რომელიც იძიებს საკითხებს დაკავშირებულს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებთან მოგახსენებთ რომ კომისია შედგება 4 წევრისგან ევროპული სოციალისტებისგან წარმოდგენილი არიან ბატონი ფრიდონინჯია და ბატონი დავით ზილფიმიანი უმრავლესობის კვოტით წარმოდგენილი არის ბატონი აულდა გუდუშაური და მე გივი მიქანაძე მინდა გითხრათ რომ ჩვენ მაქსიმალური ორიენტირი გავაკეთეთ უბნებთან მიმართებაში, როდესაც მეთოდოლოგიაზე ვსაუბრობდით, რომ სადაც პრობლემები იყო ყველაზე მეტად გამოვლენილი, რაც დაკავშირებული იყო როგორც დისბალანსთან, რომელიც საბოლოო ოქმებში დაფიქსირდა, ასევე დაკავშირებული იყო სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაწერილ საჩივრებთან და სადაც დამთხევა მოხდა, საბოლოო ჯამში გამოვლინდა ესეთი 38 უბანი, შემდგომში დოლურათი შემთხვევით შერჩევითობის პრინციპით 20 გამოვავლინეთ, მათ შორის მოხდა ნაძალადევის 66-ე უბანი, სადაც თქვენ კომისიის წევრი ბრძანდებოდით და როდესაც მოხდა ამ 20 უბნის გადათვლა, მათ შორის ამ 66-ე უბნის ნაძალადევის ოლქის ჩვენ გამოვავლინეთ გარკვეული ტექნიკური ხარვეზები, რის გამოც გადავწყვიტეთ, რომ კომისიის წევრებთან ჩაგვეტარებინა გასაუბრება ასევე ოლქის თავმჯდომარესთან და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ჩვენ შეგაწუხეთ და ამის თაობაზე გვინდოდა რომ კონკრეტული კითხვები დაგვესვა. ეს ყველაფერი გასაგებია, ხო? დიახ, ყველაფერი გასაგებია. ისიც რა არის, მე ცოტა სტრესული სიტუაციები მე ავხსენი ახლა ტელეფონით ვინც მიერ ეკავდა, ვინც დამიკავშირდა, ჩვენ ოჯახმა გადავიტანეთ კოვიდთან დაკავშირებით და მე დღესაც ვარ დასამშვიდებელი. შეიძლება მე მახსოვს, შეიძლება ბევრი რამე არ მახსოვს. გასაგებია. რა ვიცი რა დამისვით შეკითხვები და მე მაქსიმალურად შევეცდები რომ გაგცეთ. პირველი რაც გვაინტერესებს, რამდენი ხნის გამოცდილება გაქვს საარჩევნო ადმინისტრაციაში მოღვაწეობის? იცით რა არის, მე მაქვს გამოცდილება სხვათა შორის, მაქვს გამოცდილება. აი რამდენი არჩევნებზე იყავით, რა სტატუსით იყავით? რაღაცა გარკვეული პერიოდი, რაღაც თანმიმდევრობით ვიყავი, მე საერთოდ დავანებე თავი, იცით, საერთოდ დავანებე თავი და ნუ ეხლა კიდევ რაღაცა და გაწევ, ანუ ეხლა მივიღე კიდე ამ ოქტომბრის არჩევნებში მივიღე მონაწილეობა კიდე. გასაგებია. თქვენ კომისიაში ვისი კვოტით იყავით წარდგენილი? ვერ გავიგე? ვისი წარმომადგენელი იყავით კომისიაში? ნაცმოძრაობა. კი ბატონო, გასაგებია. რა მაინტერესებს? ჯერ საერთო გარემო რო შემიფასოთ არჩევნების ამ უბანში როგორ ჩატარდა არჩევნები? იცით რა არის, კომისიის თავმჯდომარე იყო ნანა თედელური და ეხლა მე რაც მახსოვს, ეხლა სიმშვიდე იყო აბსოლუტურად და არაფერი. რაიმე კონკრეტული დარღვევა ხო არ გახსენდებათ ამ უბანზე, ისეთი უხეში დარღვევა? ვერ გავიგე ჩემო ბატონო, ვერ გავიგე კარგად. რაიმე უხეში დარღვევა ხომ არ გახსენდებათ ამ უბანზე? აი ის რაც იმ პერიოდში მე ვიყავი, მე მსგავსი ეხლა ისეთი რომ დაუშვათ მე ჩემი თვალი დავენახოს გასაგებია. მე არაფერი. ალბათ ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ თქვენ რაიმე განსხვავებული აზრი არ დაწერეთ, როდესაც ოქმს ხელი მოაწერეთ. სწორად ვამბობ? ოქმები რაც შედგა ბოლოს, რაც იყო ყველაფერზე მოწერილი მაქვს. დიახ, და განსხვავებული პოზიცია არ ქონიათ თქვენ. არა. ანუ დაეთანხმეთ იმ მონაცემებს, რაზეც კომისიის სხვა წევრებმაც მოაწერეს ხელი. რადგანაც მოვაწერე ხელი, ესე იგი დიახ, ვაზუსტებ და ჩვენი არჩევნები და ჩვენი უბანი შედგა, ანუ გასაგებია, კი ბატონო. შესაბამისად, ამ ოქმში რაც არის მოცემული მონაცემები, თქვენ ამას ეთანხმებით და აღიარებთ. ნუ ახლა თავმჯდომარემ გააკეთა ეს ყველაფერი და ყველა ვიყავით იქ და რაც გეტყვით ახლა ისე
რაღაცა იმის მაგარი, რაღაცა ინციდენტი ყოფილიყო, რაღაცა ისეთი მე მსგავსი არაფერი არ გასაგებია. ვერაფერს ვერ გეტყვი. შემდეგი შეკითხვა. თქვენ ალბათ იცით, რომ დისბალანსი გქონდა ერთი ხმით, ერთი ბიულეტენით მეტობა იყო ვიდრე ხელმოწერები. იცით როგორ არის, რაღაცა ორ ბიულეტინში იყო, მე მგონი რაღაცა 2 თუ 3 ბიულეტინი იყო და მე გაასწორა, მე რამდენადაც მახსოვს, თეგევრმა გაასწორა თუ რაღაცა მოხდა, არ ვიცი, მიჭრილი ვერდი, იცით რა, იყო რაღაცა ორ ბიულეტინზე იყო, მაგრამ მე ვიცი რომ ჩაასწორეს მე და რაღაცა ანუ გაასწორდა მოკლედ რა. ქალტონლია, მე მინდა ერთი დოკუმენტის ასლი გაჩვენოთ, ახლოს მოვიდან. და თქვენ მითხარით რამდენად კარგად ჩანს ეს ასლი და მე მინდა რომ ერთი კითხვა დაგისვათ ერთი წამით. ჩანს ეს დოკუმენტი? ერთი წუთით. აი, იცით რა არის, იცით, აბა არჩა, ბუნდოვნად. როგორ გამოვაჩინე? და რა ხდება რა? მე მაინტერესებს აი აქ მოცემული ხელმოწერა ვის ეკუთვნის? უფრო სწორედ აი ესე უნდა დავუჭირო, უფრო სწორი იქნება. თქვენ ეჭვი გეტარებათ რომ ჩემი ხელმოწერა. არა, მაინტერესებს ეს ხელმოწერა ვისია? თქვენი ხომ არ არის? ბატონო, ვერაფრით ჯერ ვერ ხედავ აქედან, ისედაც ფეგელობა მესაფალეს ვატარებ. მაჩვენეთ. ნუ ეს ალბათ ჩემი მაჩვენეთ. სიდამონიცე, კი ბატონო. კი, იკითხება, უბრალოდ მე მაინც მინდოდა რომ გადამემოწმებინა. კი, ანუ მაგრამ ამ ნაწილზე უყურეთ, აქაც ზემოთაც თქვენი ხელმოწერებია, ხო ესეა? ხეთ? ნუ ეს როგორც კომისიის ხო? კი, ანუ როგორც თქვენ რეგისტრატორის, თქვენ ხო რეგისტრატორი ბრძანდებოდით. დიახ. ეხლა ჟურნალში რაც დავაფიქსირეთ, მთელი 12 საათის განმავლობაში თქვენ ფაქტიურად არავინ არ ჩაგნაცვლებიათ. არ ჩამენაცვლა, კი, დროებით გავედი და დაჯდა ნანა თედელური. დროებით მე გავედი ყავადავლიე და დაჯდა ნანა თედელური. გასაგებია. უყურეთ, რა მაინტერესებს? აი ეს ყველა არის, აი აქ 5 ხელმოწერაა. და ყველა არის თქვენი. თუმცა შუალედში ხედავთ სიცარიელეს ალბათ, ხო? ხო არ გამომრჩა რამე. შეიძლება ამომრჩევლის ხელმოწერის გვერდით თქვენი ხელმოწერა არ არის. შეიძლება ვიცით რა არის, ხალხმრავლობა იყო და ხო არ გამომრჩა რამე, არ არის. დიდი ალბათობით, სწორედ ამ ხელმოწერის არარსებობით და ბიულეტენის არსებობით დაფიქსირდა ის ერთი დისბალანსი, რომელიც ამ უბანთან, ახლა ის რომ ამომრჩეველმა ამის საფუძველზე ხმა მისცა, აბსოლუტურად სწორია. მაგრამ მეორე მომენტია რომ თვლისას დაფიქსირდა ერთი ნაკლები გაიბარებოდა დიახ. გასაგებია, კარგით. და სავსებით სამართლიანად არ იქნა ჩათვლილი. კიდევ ერთი შეკითხვა. კი ბატონო. თქვენ ბრძანდებოდით მეოთხე რეგისტრატორი, ხო ესეა? დიახ, მეოთხე რეგისტრატორი. მე ისევ ახლოს უნდა მოვიდე, სხვა გზა არ მაქვს. ეს არის ასლი იმ წიგნიდან, სადაც რეგისტრაციის ნომრები არის ასახული. ნახეთ, თქვენი სახელის და გვარის გასწვრივ მეოთხე რეგისტრატორთან არის ციფრი 13189. მეთანხმებით?
ეს ანუ ეს რა არის რაოდენობა არის ბიულეტენი არა ბეჭდის ნომერი ბეჭდის ნომერი რომელიც მეოთხე რეგისტრატორზე იყო გადაცემული ნახეთ აი აქ წერია მეოთხე რეგისტრატორი აი აქ ხო იცით რა არის შეიძლება ეხლა მე აღარ მახსენდება ეხლა და არა თქვენ ეხლა არც მოგეთხოვებათ და ვერც დაიმახსოვრებდით რა ბეჭდის ნომერი იყო უბრალოდ ეს წიგნში აღმოსული არის ეს სავალდებულო პროცედურა რა თქმა უნდა მოგვაწერინა თავმჯდომარე მოგვაწერინა ხელი და თვითონ დააფიქსირა ბეჭდის ნომრები უბრალოდ მე მინდა თქვენ ყურადღება რომ მიაქციოთ რომ აქ არის 13189 თქვენი გვარის გასწვრივ ჩანს ეს ციფრი და თქვენი სახელი და გვარი კი 13189 დიახ ახლა მე გაჩვენებ თქვენ ფოტოს დიახ ჩემი ბეჭდის ნომერია ეს? დიახ. და ხელმოწერა არა აქვს ბიულეტენს. მოიცადეთ ვერ ვიგებ რა ხდება მე ეს ცოტა არ იყო ეს რაღაცა მაშინ გაუგებრობაში თქვენი ბეჭდის ნომერია ხო ესეა 13189 მე იმიტომ გაჩვენეთ ის ამონაწერი იცით რა ცოტა გაუგებრობაში ვარ ახლა და ცოტა ვერ ყვევისა რა ხდება რა ხდება იქ სხვა არის დაფიქსირებული და ეს სხვა არის არა უყურეთ რა შეესაქმე ანუ ერთი და იგივე ციფრია ჩემო ბატონო რასაც ვხედავ მე თუ როგორ არის ანუ თქვენ გადმოგეცათ როგორც მეოთხე რეგისტრატორს ბეჭედი რომლის ნომერი არის 13189 13189 დიახ რასაც ადასტურებს აი ეს ჩანაწერი კი ბატონო აი ეს ჩანაწერი მე ამიტომ გაჩვენეთ ეს ჩანაწერი დიახ შემდგომში ბათილებში ჩვენ გადაფლის დროს აღმოვაჩინეთ ერთ-ერთი ბიულეტენი სადაც ბეჭედი დასმულია 13189 დიახ და ხელმოწერა არ არის რის გამოც ეს ბიულეტენი უნდა ჩათვლილიყო ბათილად დიახ და აქ მე წარმოგიდგენთ თლიან ფოტოს ამ უკვე ამოკეცილი სადაც უყურეთ აი ნახეთ 13189 აქაც ჩანს მე მგონი დიახ თვითონ ციფრი არ ჩანს მაგრამ ციფრი არ ჩანს აი ესე რომ გადმოვატრიალოთ აბა ესე რომ გადმოვატრიალოთ დიახ და ხელმოწერა არ არის ხო ხელმოწერა არა ეს არის ბიულეტენი რომელიც აბსოლუტურად სამართლიანად იყო შემოხაზული 5 ნომრის სასარგებლოდ ერთი წამი აჩვენოთ ჩანს ხო დიახ და იმის გამო რომ აქ ხელმოწერა არ იყო გაკეთებული ჩაითვალა ბათილად მაგრამ მე და ბატონმა ფრიდონმა ეს ბიულეტენი აღმოვაჩინეთ ჩათვლილ ბიულეტენებში დიახ საარჩევნო ყუთში ანუ იმ ბიულეტენებში რომელიც გათვალისწინებული იყო საბოლოო ოქმში ანუ არ იყო ბათილი ანუ გაბათილებული არ იყო დიახ შეგიძლიათ ეს ცდომილება ამ ბიულეტენის ბრალია თუ როგორ არის ეს ცდომილება რაც მოხდა დაუშვათ ამ ბიულეტენის გამო არის ხელმოწერა რო არ იყო ცდომილება ამ ბიულეტენის გამო არის ოქმში სადაც 229 ეწერა ნაციონალურ მოძრაობას და უნდა ყოფილიყო 228 რადგანაც ამ ბიულეტენზე რომელზეც ამომრჩეველმა აბსოლუტურად სწორედ დააფიქსირა თავისი ნება რეგისტრატორს არ ქონდა ხელმოწერა გაკეთებული რის გამოც ეს ბიულეტენი ბათილად უნდა ჩათვლილიყო მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ როდესაც ვითვლიდით ანუ ჩვენ ყავდა დაქირავებული პროფესიონალი თვლელები და მათ თქვენს ამოიღეს და თქვენს რომ ეს შეცდომით არის ბათილ უბრალოდ ნაღდ ბიულეტენებში გატარებული ჩვენ თვალს კი ჩვენ თვალს ხდებოდა ეს ყველაფერი და უნდა ყოფილიყო ეს ბიულეტენი ბათილში გადატანილი
თქვენ შეგიძლიათ ამის თაობაზე გითხრათ რა მოხდა? რატომ აი ვერაფერს თქვენ წარმოიდგინეთ ვერაფერს ვერ გეტყვით შეიძლება რაღაცა ისეთი შეცდომა გაიპარა ვერაფერს ვერ გეტყვით ფაქტიურად გამოვიდა რომ თქვენი ხელმოწერის ხელის არ მოწერის გამო იმ პარტიას რომელმაც წარგადგინა თქვენ ერთი ხმა დააკელით ამ უბანზე მაგრამ ვიღაცა ვერ გავიგე ანუ ვერ გავიგე იმის გამო რომ თქვენ აქ დაგავიწყდათ ხელის მოწერა საბოლოო ჯამში დიახ ამის გამო ფაქტიურად უნდა დაკლებოდა ეს ხმა კონკრეტულ პარტიას ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას მაგრამ შეცდომა ზუსტად ის იყო რომ არა მარტო ის რომ აქ ხელმოწერა არ იყო შეცდომა ის იყო რომ საბოლოო ოქმში ეს ხმა ჩათვლილი იყო დიახ რაც არ შეიძლებოდა რომ ჩათვლილი ყოფილიყო იმიტომ რომ თქვენი როგორც რეგისტრატორის ხელმოწერა აკლდა ამას მეთანხმებით ამაში დიახ მეთანხმებით რასაც გეუბნებით კი გასაგებია მაგრამ აი როდესაც უკვე დავითვალეთ ჩვენ ეს რატო დაგვეპარა მაშინ ეს დაუშვა თუ ხელი ბიულეტენის თუ არ ქონდა რატო გაიპარა ეს დაუშვათ იმაში მე საერთო იმაში რატომ გაიპარა მე უფრო მეცაც გეტყვით რომ ეს იყო ერთადერთი რომელიც იყო 5 ნომრის შეცდომა და სასარგებლოდ ჩაითვალა მაშინ როდესაც არაერთი ბიულეტენი როგორც მაჟორიტარული ასევე პროპორციული აი აგერ და აი აგერ ბათილში იყო ჩათვლილი იმიტომ რომ ან ბეჭედი აკლდა ან ხელმოწერა და 51-ით იყო შემოხაზული ანუ სხვა ანალოგიურ სიტუაციაში ის რომ რეგისტრატორს ჰქონდა შეცდომა დაშვებული ბათილებში იყო ეს დოკუმენტები და ამ შემთხვევაში სადაც იკვეთება რომ თქვენ დაგავიწყდათ ხელის მოწერა ბეჭედი დაუსვით მაგრამ ხელის მოწერა და სადაც 5 ნომერზე იყო გამახვილებული ყურადღება და ნება იყო აბსოლუტურად სწორად გამოვლენილი ამომრჩევლის მიერ მაგრამ ეს ბიულეტენი უნდა გაბათილებულიყო ეს ჩათვლილი იყო ხმებში და რატომ არ გავაბათილეთ მაშინ თავმჯდომარეც ვაკეთებდა ამის იმაზე თქვენ გეკითხებით ამის თაობაზე თავმჯდომარესაც ვკითხავთ აუცილებლად დღეს გვექნება გასაუბრება ის მოსული არის და გველოდება უბრალოდ პირველ რიგში ჯერ რეგისტრატორებთან გვაქვს შეხვედრა შემდეგ კომისიის მდივანთან შემდეგ თავმჯდომარესთან და შემდეგ ოლქის თავმჯდომარესთან ამ პრინციპით მივყვებით და რადგანაც თქვენზე რეგისტრირებული ბეჭედი გამოიკვეთა ამიტომ გისვავთ ამ კონკრეტულ შეკითხვას რომ თქვენ რით შეგიძლიათ ეს ყველაფერი ახსნათ რომ ერთი რომ დაუშვით შეცდომა რომ ხელმოწერა დაგავიწყდათ მეორე რომ ბიულეტენი რომელიც უნდა გაბათილებულიყო აღმოჩნდა ნაღდ ბიულეტენებს შორის და საბოლოო ოქმში რომელიც ოლქმაც ჩაითვალა და CSKOM-აც გაითვალისწინა ეს ხმა სრულიად კანონსაწინააღმდეგოდ დაფიქსირდა კონკრეტული პარტიის სასარგებლოდ. და მე ჩემგან რა პასუხს ელოდებით ახლა რა ვიცი შეიძლება რაღაცა მექანიკური ან ხალხის არ ვიცი რატო მე კი მან გამოცდილება მაგრამ რა მოხდა ვერ გეტყვი არა კითხვა ხო უნდა დაგისვათ ყურადღებით ძალიან ყურადღებით ვიყავი და ყველას ისე რაღაცა ვაფიქსირებდი ბეჭედი იყო ხელმოწერა იყო აბსოლუტურად ყველაფერს მაგრამ ეს რატო გაიპარა ვერანაირად ვერ ვხსნი მე თვითონაც ვერ ვხსნი აი ხალხონლია იმაში ხო თანხდებით რომ ეს კითხვა უნდა დამესვა მე თქვენთვის დიახ შესაძლოა გაქვთ რაღაცა ახსნა ანუ თქვენი იდენტიფიცირება მოხდა ბეჭდიდან გამომდინარე და ძალიან უცნაურად იყო როდესაც სხვა პოლიტიკური სუბიექტის ანალოგიური შემთხვევები ყველა გაბათილებული იყო ანუ ბათილში იყო ჩათვლილი და თქვენ ამ შემთხვევაში ერთადერთი იყო რომელზეც თქვენი ხელმოწერა აკლდა და 5 ნომერი იყო შემოხაზული და ისიც
იყო ჩათვლილი ნაღდ ბიულეტენებში და ამიტომ დაგისვით ეს შეკითხვები. კი ბატონო, გასაგებია, რაღაცა შეიძლება ხალხმრავლობა იყო და უცაბედად, ნუ არ ვიცი ხლა, არ უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა ეს, მაგრამ რატომ მოხდა? ხალხმრავლობა იყო კენჭისყრის დროს, მაგრამ ხალხმრავლობა დათვლის დროს ხო აღარ იყო? მარტო კომისიის წევრები და დამკვირვებლები არ დარჩით? ეს დათვლის დროს არის ჩათვლილი ნაღდ ბიულეტენებში, როდესაც უნდა გაბათილებულიყო. ამაზე მაქვს მე საუბარი. აი იცით რა არის, აი ყველაფერი გავიგე, გასაგებია, მაგრამ ვერანაირად ვერ ვტვინავ რატომ მოხდა და რა მოხდა. აი ვერ ვტვინავ ახლა, იცით? არა და აბსოლუტურად მობილიზებული ვიყავი და ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორც გავიარე ტრენინგები და როგორც დაგვატრენინგეს და რაღაცა ძალიან ისეთი არასასიამოვნო, მაგრამ მე ჩვენს მენაჯერს და პასუხის კოლეგებო, შეკითხვები თუ გაქვთ ხალბატონ ლიასთან? ბატონო მოგესალმებით. ჩვენგან რა სიტყვით ახლა? აი ჩვენგან მე რა ხომიც არაფერი, ხალბატონ ლია, ჩვენ კითხვები გვაქვს და ვცდილობთ რომ რაღაცა გავარკვიოთ, თუმცა გვესმის რომ რაღაცაზე პასუხები არ გაქვთ. და გვაქვს კიდევ დამატებითი კითხვები, ბატონი აუდა და ბატონი ფრიდონი არიან მზად რომ დაგისვან და თუ შეიძლება რომ გვიპასუხოთ. იცით რა არის, რა ხდება მე ამის თაობაზე, მე რამე პასუხი მომეთხოვება? ერთი წუთით. ხალბატონია, მოგესალმებით პირველ რიგში. მადლობთ რომ გვერთვებით და გამოძებნეთ დრო და საშუალება. მე როგორც კომისიის წევრს მაინტერესებს გესმით ჩემი ხმა? ხალბატონია, გესმით ჩემი ხმა? დიახ, მეც. გესმით ხო? მე ასეთ კითხვა მექნება. თქვენ როგორც კონკრეტულად აი ნაძალადევის 66-ე საარჩევნო უბნის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც მთელი ამ პროცესის განმავლობაში არჩევნების დღეს გულისხმობ, ხო? ესწრებოდით და იქ ბრძანდებოდით. ასევე თქვენ გამოცდილებაც გააქვთ არჩევნების პროცესთან დაკავშირებით, ხო? კომპლექსი გარკვეული პატარა პერიოდი, უნდა გავიგე. კეთილი. დიახ. ხო, აი ახლა ჩემმა კოლეგამ კომისიის თავმჯდომარემ ბატონმა დაგისვათ კონკრეტული კითხვები. მართალია ჩვენ ვერ მივიღეთ პასუხები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ახლა ასეთი კითხვა მექნება თქვენთან. თქვენ გსმენიათ ალბათ, დარწმუნებული ვარ რომ როგორც საზოგადოების წევრს, რომ არჩევნების შემდეგ მთელი ამ პროცესების განმავლობაში დაახლოებით 7 თვე კონკრეტული პარტიები და მათი წარმომადგენლები აპროტესტებდნენ და ითხოვდნენ ძალიან პრინციპულად და ხშირ შემთხვევაში უკიდურესი გამოხატულების ფორმით, რომ თითქოს არჩევნები გაყალბდა და რაღაც დარღვევები იყო და რომ არ გაყალბებულიყო, იქნებოდა არა ის სურათი, როგორც არის დღეს, არამედ სხვა სურათი. ახლა მე მაქვს ერთი კითხვა თქვენთან, რომ აი კონკრეტულად თქვენ სადაც ესწრებოდით, სადაც მონაწილე ხართ ამ პროცესის, აი ნაძალადევის ნომერ 66-ე უბანზე რაიმე გაყალბდა რამე? არაფერი ყოფილა დარღვევა, სიმშვიდეში წავიდა, პირიქით მშვიდად იყო. ბოდიშვიხტი, ხალბატონულია, ნახეთ, მე თქვენ დროს უფრო ვფრთხილდები, ჩემი არა უშავს. ნახეთ, სიმშვიდე სხვა რამე არის. კონკრეტულად გაყალბება შეიძლება მოხდეს ძალიან შვიდ ვითარებაში. დარწმუნებული ვარ, კარგად გესმით, რასაც გეკითხებით, ხო? თქვენ კონკრეტული კითხვა მაქვს, რომ თქვენი შეხედულებით, აი თქვენ როგორც კონკრეტული პარტიის წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ იყავით მონაწილე და ჩართული ამ საარჩევნო უბანზე, წარმოადგენთ ნაციონალურ მოძრაობას და მე ხლა გეკითხებით, რომ აი და ნაციონალური მოძრაობა ყველას კარგად არის ცნობილი, რომ მათ შორის იძახდა თუ არ ვიცი დღესაც იძახის, რომ არჩევნები გაყალბდა. აი ხა მე მაქვს ეგეთი კითხვა, კონკრეტული კითხვა, რომ თქვენ სადაც მონაწილეობდით, აი თბილისის ნაძალადევის ნომერ 66-ე საარჩევნო უბანზე.
არჩევნები გაყალბდა თუ არ გაყალბდა თქვენი შეხედულება მაინტერესებს არა მსგავსი არაფერი ვინც თქვენ ადასტურებთ რომ ვინც რა ხალხის ნდობა მიიღო ის აისახა ოფში არა ამორჩევილი შემოდიოდა და თავის ნებას გამოხატავდა ხო და ანუ მაგას გეკითხებით სწორედაც რომ ამ ეს ოქმი ბოდიში ბატონ ფრიდონ აი რას გეკითხებით იცით რომ აი საარჩევნო შემაჯამებელი ოქმი რომელიც არის აი სადაც თქვენი ხელმოწერაც არის აქ ხო არის ასახული ის მოცემულობა ვინც რამდენი მანდატ უკაცრავად ხმა მიიღო კონკრეტული ამორჩევლის ხო და აი მე ვცდილობ და ამის მეტი კითხვა არ მექნება რომ ანუ თქვენ ადასტურებთ რომ ვინც რამდენი ხმა მიიღო ის აისახა ამ ოქში სრულიად სამართლიანად და კანონიერად ასეა დიახ კარგით დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ მე არ მაქვს კითხვა კიდევ დაგჭირდებათ რამე ჩემო მოგესალმებით ქალბატონო ლამარა მე ჯერ მეპარება თქვენს კომპეტენციაში აბსოლუტურად თქვენი პასუხები იყო ადეკვატური და დამაჯერებელი მე გისურვებ თქვენ კარგად ყოფნას და თქვენს ოჯახის წევრს რომლის გამო თქვენ ვერ მიიღეთ აქ დღეს მონაწილეობა ჩვენი კომისიის მუშაობაში როგორც იკვეთება და როგორც თქვენ ბრძანებთ არჩევნების პერიოდში სრული სიმშვიდე იყო და არაფერი ისეთი ინციდენტი არ ყოფილა რომელიც იქნებოდა კომისიის და საარჩევნო პროცესის შემაფერხებელი და გავლენას იქონიებდა საბოლოო შედეგზე მე ალბათ მე ასე გავიგე თქვენი პასუხებიდან და დიდი მადლობელი ვარ თუ ეს ასე არის და ასეთი პროფესიონალები როგორ თქვენ ბრძანდებით ალბათ არ მიცემდა საშუალებას რამე გაყალბებული იყო და ან არასწორად ყოფილიყო იქ აღნიშნული და ის რაც ტექნიკური შესწავლად შეიძლება იყოს ჩათვლილი ნუ რასიზამ ასეთი ყველაფერი მოდის ცხოვრებაში მე ვფიქრობ თუ დამეთანხმებით მე ასე გავიგე თქვენი პასუხებიდან ის რაც გინდოდათ გეთქვა რომ ყველაფერი რიგზე იყო ყველაფერი იყო როგორც მოეთხოვება კომისიის მუშაობას და იმ უბანზე სადაც თქვენ ბრძანებოდით იყო საშუალება რომ ამორჩევლებს გამოეხატა თავისი შეხედულება თავისი ხმა მიეცათ იმ პარტიისთვის რომელიც იყო მისთვის ახლოს და გადაწყვეტილი ქონდა მიეცათ ხმა ასე იყო ალბათ თქვენ მეთანხმებით დიახ კაცო ნებაყოფლობით იყო და ხალხი გეუბნებით ურთიერთობა არ იყო კაცო ისეთი რომ ნორმალურად იყო ყველაფერი და ახლა ეს რა მოხდა უბრალოდ მე თვითონაც იცით ახლა ჩვენ ხო აგიხსენით გითხარით კიდეც რომ ახლა ჩემი მდგომარეობიდან და ჩვენ ამ კოვიდთან დაკავშირებით ცოტა მე ვერც მოვედი თქვენთან იმიტომ რომ რაღაცა არასასიამოვნო ისინი ჩვენს მქონდა ოჯახში და სანერვიულო და რაღაცა გასაგებია ქალბატონია მე როგორც კომისიის თავმჯდომარე მინდა მადლობა გადაგიხადოთ კომისიის სახელით რომ მოახერხეთ და ჩაგვერთეთ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ღირებული იყო ის პასუხები რომელიც თქვენგან მივიღეთ რაც გვაძლევს საშუალებას რომ უფრო მეტი სიცხადე იყოს ამ კონკრეტულ უბანთან დაკავშირებით და ეს მარტო ჩვენთვის არაა მნიშვნელოვანი პირველ რიგში საზოგადოებისთვისაა მნიშვნელოვანი რომელიც თვალყურს ადევნებს ამ პროცესს და მინდა გითხრათ რომ ინფორმაცია რაც თქვენ მოგვაწოდეთ კიდევ უფრო მეტ ასე ვთქვათ სიცხადეს შემოაქვს ამ პროცესში და ჩვენ სხვა თქვენ კოლეგებთან რომლებიც ამ კომისიის წევრები იყვნენ გვექნება შეკითხვები რომლითაც კიდევ უფრო რაღაც დაზუსტებებს მივიღებთ მადლობას გიხდით ჯანმრთელობას გისურვებთ და წარმატებებს გისურვებთ კარგად ბრძანდებოდეთ
კარგით, შემოვატანო, კარგით იყავით, ნახვამდის. ეხლა იმისთვის რომ შემდეგი წარმომადგენელი შემოვიდეს ტექნიკური შესვენება კიდევ 2 წუთი გამოვაცხადოთ რომ ეს ტექნიკური პროცესი გავთიშოთ და მე უკვე ჩვეულებრივ ფიზიკურ რეჟიმში გავაგზავნოთ ეს გამოკითხვა. მადლობა.